სოფელში ხაში საბავშვო ბაღის რეაბილიტაცია დასრულდა და სასწავლო პროცესი დაიწყო. რეაბილიტირებულ ბაღში ამჟამად 50 ბავშვი სწავლობს. ბაღის დირექტორი ნანა გაბაიძე ადგილობრივ ხელისუფლებას მადლობას უხდის. ბაღის რეაბილიტაციას მიესალმებიან ხიხანის მცხოვრებლები და ამბობენ, რომ სწავლების პროცესი და დაპირობები კმაყოფილნი არიან. ბაღი არასდროს არ ჰქონია ამ სოფელს, ყოველთვის ჰქონდა ოცნება, რომ სოფელს ბაღი ჰქონოდა. ამიტომ მე 2000 წლიდან დღემდე ვწუნავდი, რომ სოფელში ყოფილიყო ბავშვი, ხშირად მიუმართე გამგეობას, ყოფილ გამგებელს, რატომღაც გაგრძელდა ეს საქმე, მაგრამ როგორც ხედავთ, წელს ბაღი უკვე დაკეთდა, დეკემბერში დავიწყეთ, 2014 წელში დავიწყეთ მუშაობა და დღემდე კეთდებოდა სარემონტო სამუშაოები და ბაღის კეთილმოწყობა. ჩვენ მივმართეთ ბატონ მერაბთო ფშიშვილს, რომელმაც დიდი ყურადღება გამოიჩინა სოფლის მიმართ. ძალიან მადლობელია მთელი სოფელი, სოფლის ბავშვებით დიდი მადლობა ბატონ მერაბს და იქ მომუშავე ყველა ადამიანს, რომელმაც ასეთი დიდი წვლილი შეიტანა ჩვენი ბაღის კეთილმოწყობისათვის. სამომავლოდ ერთი თხოვნა მექნებოდა ბატონ მერაბთან, ეზო დასასრულებელია შემოღობა და ატრაქციონები, სადაც ბავშვები გამართულად ითამაშები. ყველაფერი კარგია, რასაც ბაღსთან არის დაკავშირებული. კარგია, ძილის პირობები ბავშვის იკვების, ყოფილი ვართ ყველა მშობელი. ადგილობრივი ხელისუფლება გამგებლის ხელმძღვანელობით სკოლანდელი აზდის საქმეს ძალიან სერიოზულად უდგება. ამის მაგალითია რამდენიმე გახსნილი ახალი ბაღი და აი ეხლა დაიწყო მშენებლობა სადახლოში 150 ბავშვზე ძალიან სერიოზული ევრო სტანდარტებით გათვალისწინებული საბავშვო ბაღის მშენებლობა მთელი ინფრასტრუქტურით. რაც შეეხება ხიხანს, თავისთავად ხადე გვინდოდა ჩვენ ეს გავაკეთებინა და გავაკეთეთ საბავშვო ბაღი. რაც შეეხება ეზოს კეთილმოწყობას, თვითონ ეზო კეთილმოწყობილია, მაგრამ იქ ლაპარაკი იქნება ალბათ საბავშვო ბავშვებისთვის ატრაქციონების მოწყობაზე. ატრაქციონების მოწყობაზე გამოყოფილი გვაქვს თანხა, წელსვე გამოცხადება, მე მიცემული მაქვს უკვე დავალება, ამუშავებენ სატენდერო წინადადებას, წელსვე გამოცხადება ტენდერი და შევიძენთ აუცილებლად ამ ატრაქციონებს ბავშვებისთვის. ხიხანის საბავშვო ბაღის რეაბილიტაციისთვის საერთო ჯამში 51,556 ლარი დაიხარჯა.